Საპირველად გავიგე რა გჭირდა. მივხვდი რომ სულ მალე მარტო დარჩებოდი. შემნია რამოდენიმე საათით მაინც იყო ჩემთან ერთად ვიდრე საერთოდ არ იყო. მეგ არ არის ცუდი. მე ძალიან მიყვარხარ. სულ ცოტა მაცადე. წამალი მთლიანად იმოქმედებს. მე აღარ მინდა რომ შენ მეწამალმა იმოქმედოს.
მე ძალიან მინდა შენთან ერთად ყოფნა. მაგრამ ეს საზიდღობა ბოლოს რომ მომიღებს მე რასაზე. გახსოვთ ჩვენი ლაპარაკი, ჩემი დიაგნოზი რომ გავიგეთ. ჩვენ მზად ვიყავით ყველაზე ცუდისთვის. მინდა რომ ჩემთან ერთად იყო. მე ყოველთვის ეს მინდა. გაკიშვა. არ მინდა სკოლში მყავდე და არც ტვინში. მინდა რომ ჩემთან ერთად იყო. მე არ გჭირდა. მარტო მეშინია უშენოდ. სიცარიელის მეშინია. მაგრამ ყველაზე მეტად მეშინია გაღვიძების. იმიტომ რომ ისე მოვხდები. მეშინია. სამალე მალე შეფერდი რო აღარ გამახვიძებ. Нина. Нина. Нина.
ეს რა?